მადლობა ერთგულებისთვის, ნიკორა. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი დათუკიშვილი და წარმოგიდგენთ Google-ის mail-ის და Google-ის drive-ის ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო თემას. კითხვის შექმნას. დავჭიროთ Google-ის mail-ში პატარა კუბებს და გამოვიპოვოთ ნაწილი ან drive-ი, ან პირდაპირ Google Form-ი. დავჭიროთ Google Forms და გამოსულ ფანჯარაში დავინახავთ აი ასეთი ტიპის ფანჯარას, სადაც თქვენ შეგიძლიათ შეარჩიოთ ან blank quizy, ან მაგალითად exit ticket-ი, ან assessment-ი, ან worksheet-ი, ან ასე შემდეგ და ან მაგალითად ავიჩიოთ ჯერ blank-ი, უბრალოდ წარიერ. გამოვიდა ფანჯარა, რომელსაც ჩვენ დავარქმევთ სახელად თუ რა კითხვარია. მე წინასწარ დრო რომ არ დამეკარგა აქ აკრეფაში და თქვენ ამისთვის დრო არ გეყურებიათ, გავამზადე კითხვარი. აქციები და ასორტიმენტის შესახებ. ეს კითხვარი დავაფეისთე და მივიღე სათაურად. description-ში კი შემიძლია ჩავაგდო ტექსტი შემდეგი ტიპის, რომ ჩვენ გვაინტერესებს ნიკორა სუპერმარკეტის შემთხვევაში დავუშვათ ამ კითხვის გაკეთება. აქვე ფერს შევუცვლი და გავხდი ნიკორა ტრეიდის ფერში, რომ უფრო მომხიბვლელი იყოს ჩემთვის და დავიწყებ შეკითხვას. ეს არის სქესი, როდესაც მე ვირჩევ კითხვას და კითხვა გახლავთ აი აქ. სქესი და სქესი არის ბუნებრივია მამრობითი ან დედრობითი. აი ამ შემთხვევაში მაქვს multiple choice-ი, პასუხი უნდა იყოს ან ერთი, ან მეორე. და ეს კითხვა შემიძლია იყოს სავალდებულო, ანუ აუცილებლად შესავსები. შემდეგი კითხვა თუ იგივე პრინციპის და იგივე სტილისტიკის მაწყობს შემიძლია მივცე duplicate-ი, შემიძლია საერთოდ წავშალო, ან უბრალოდ დავამატო ახალი შეკითხვა. ან დავამატო ახალი უბრალოდ ასე ვთქვათ, განსაზღვრელი რაღაცა ფაქტორი შეკითხვის. შემდეგი არის ასაკი და ნუ პატარა იუმორს შეგვიძლია მივმართოთ. მიუხედავად და ესეთი რამ დავწეროთ. მიუხედავად იმისა, რომ თუ ქალბატონი ხართ, მაინც მიუთითეთ ასაკი. Ну, ეს ისე ხუმრობით, რა თქმა უნდა, და მოდით ახლა ვნახოთ დავამატოთ ახალი შეკითხვა. ახალი შეკითხვა არის სწორედ ასაკი. დავაკოპიროთ სიტყვა ასაკი, ჩავაფეისტოთ და მოდით ვნახოთ უკვე აკრეფილი რამოდენიმე პასუხის შემთხვევაში როგორ ვიქცევით. ვაფეისტებთ პირველ უჯრაში და პასუხები ავტომატურად გადადიან ქვემოთ. შემდეგ კიდევ ერთ ცალს ვამატებთ კითხვას და ვნახავთ როგორ არის თქვენი ადგილსამყოფელი. და თქვენი ადგილსამყოფელის შემთხვევაში პასუხი შეიძლება განსაზღვრული იქნეს შემდეგ ნაირად. თქვენი ადგილსამყოფელი, სამყოფელი და პასუხებია თბილისი, აღმოსავლეთ საქართველო, დასავლეთ საქართველო. და ნახოთ როგორ ვიღებთ, აი როგორ შედავთ, კლავ multiple choices ტიპის კითხვა გვაქვს. შემდეგ არის რამდენად ხშირად სტუმრობთ ნიკორას სუპერმარკეტს. ნიკორას სუპერმარკეტს მომხმარებელი სტუმრობს ალბათ ძალიან ხშირად, მაგრამ მოდით ნახოთ მაინც რა იქნება დღეში რამდენჯერმე და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ამ კითხვის პასუხებსაც ვაფეისტებთ, აი ესეთი ვარიანტი გვაქვს, კვლავ multiple choice-ია კითხვაში და ნახოთ რა არის შემდეგი. Ну, ксмения твара Никорас супермаркетში ყოველთვის ფასდაკლებების შესახებ დაუშვათ და იგივე ტიპის კითხვა შეგვიძლია კლავ, ანუ დავამატოთ. პასუხებია კი არა. და აი ხა სწორედ გვექნება უკვე ახალი ტიპის შეკითხვა, რომელიც გულისხმობს ესე. აქციების შესახებ როგორ იგებთ ინფორმაციას და აქ ეს კითხვარი კი უკვე გახლავთ არა multiple choice-ი, არამედ checkbox-ი, ანუ რამოდენიმე ტიპის პასუხი. რამოდენიმე ტიპის პასუხი კი გულისხმობს აი ესე, რამოდენიმე კონკრეტული არჩევას შესაძლებელია მონიშნვა, ჩაფეისტება და უკვე გამზადებულია რამოდენიმე. ასევე კიდევ ერთ-ერთი კითხვარი, რომლის პასუხიც არის არა
short answer-ი, არ მეტ პარაგრაფი, ანუ ცოტა მეტი ტექსტი. დავაკოპიროთ მაგალითად რა სიახლეებს ელოდებით ნიკორას სუპერმარკეტისაგან, მგონი ესეთია კითხვა, თუ რა აქციებს ელოდებით. პასუხი იქნება ცოტა დიდი და ამიტომაც დავაკეთეთ ასეთი და ბოლოს გვაქვს პასუხი შეგიძენდით თუ არა ნიკორას სასაჩუქრე ბარათს. 50 ლარიანს და აქ შეგვიძლია ავირჩიოთ პასუხი drop down-ი, კი არა, დავუშვათ. და ბოლოს შეგვიძლია დავასრულოთ იმითი, რომ დიდი მადლობა გადაუხადოთ დათმული და ხარჯული დროისათვის ჩვენს მომხმარებელს. ამისათვის გამოვიყენოთ სექცია, რომელშიც ვეტყვით, რომ დიდი მადლობა, რომ დაგვიმთმეთ დრო და შეგვიძლია ჩავამატოთ პრინციპში რაიმე ფოტოც. და ნუ მოვძებნოთ, მოდით ეს ფოტო, ნახოთ რაიმე სურათი, რაც გვაქვს. აი დავუშვათ ნიკორას სუპერმარკეტის ბარათის ფოტო და ასევე ჩავამატოთ YouTube-ის ვიდეო, რომელშიც ჯერ მოვძებნოთ ნიკორა. ანუ შეიძლება მოიძებნოს რაღაცა კონკრეტული ვიდეო ნიკორას სუპერმარკეტი, მაშინ ნიკორას სუპერმარკეტი. აი ესე მოვძებნოთ. კი ბატონო, აი ნიკორას სუპერმარკეტი, რაღაც ვიდეო. და მაგალითად იყოს თუნდაც აი ეს ვიდეო, ხო, ერთგულების ისტორია. ჩვენი რეკლამა, სელექტი და ამითი ვამთავრებთ. ახლა ნახოთ ეს ფორმა ონლაინში როგორ გამოიყურება. ამისათვის ვაწოვით ძანება previews და ვხედავთ, რომ ფორმა ასე გამოიყურება. მე შევასებ ხე ჩემი აქციების და ასორტიმენტის შესახებ. მე ვარ მამრობითი სქეს, ასე ვთქვათ, სქესის. ასაკი, ასე ვთქვათ, გვაქვს აი ამ რეინჯში. თქვენი ადგილსამყოფელი არის თბილისი. რამდენად ხშირად სტუმრობთ ნიკორას სუპერმარკეტს? თითქმის ყოველ დღე ვსტუმრობ. ხსმენიათ თუ არა ნიკორას სუპერმარკეტში ყოველდღიური ფასდაკლებების და აქციების შესახებ? კი, მსმენია. აქციის შესახებ გეუბნებობთ როგორ? სპეციალური სააქციო ფლაერითაც, ვიტრინიდან მე არა, პროდუქციის გაყიდვის ადგილიდან, ანუ თაროზე, Facebook-ის მეშვეობით და ნუ კონსულტანტის შემოთავაზებითაც გეუბნებობ. რა სახის პროდუქციას ისურვებდით აქციებში ნიკორას სუპერმარკეტში? და მე მაგალითად ძალიან მიყვარს რძის პროდუქტი და დავწერო მინდა რძის პროდუქტი. და შეიძლება თუ არა ნიკორას დაგროვის და სასაჩუქრე ბარათს 50 ლარიანს? კი. აწობი next-ი, გამოაქვს დიდი მადლობა, გამოდის ეს სურათი და გამოდის ასევე ვიდეო, სადაც შემიძლია ვუყურო ვიდეოს. და ბოლოს დავაწვე submits, ანუ დავასრულო კითხვის შევსება. თუ მინდა რომ კიდევ ერთხელ შევავსო, შემიძლია გავაგრძელო შევსება და მოდით ნახოთ. ამ შემთხვევაში შევავსებ, რომ კლავ დავუშვათ მამრობითი, საღონთ ახლა 45 წლის ზემო დასავლეთ საქართველოში, დავუშვათ თვეში ამდენჯერმე, არსმენია, რადგან არსმენია არც ნიშნავს, რა უნდა, მაგალითად უნდა ხორცზე აქციები, იყიდიდა და next-ი. და ყოველი ასეთი შევსებული შემდეგ, ანუ კვლავ ჩვენ ანუ submit საწובה, ანუ აუცილებელი პასუხების გაგზავნა და კიდევ ერთხელ მაგალითად იყოს დედრობითი 18-დან 24-მდე, ესეც თბილისში იყოს, კვირაში ერთხელ დადიოდეს, სმენია სხვადასხვა ადამიანებისაგან და Facebook-ისაგან. უნდა ფასდაკლება ტკბილეულზე დავუშვათ და იყიდი და ესეც ბარათს. Next-ი submit-ი. თვითონ ფორმის ავტორი ხედავს, რომ უკვე 3 ადამიანმა გასცა პასუხი. გადადის პასუხებში და ნახულობს, რომ საერთო ჯამში სქესი და ბალანსი შემდეგნაირია: 1 ადამიანი და 2 ადამიანი, ანუ პროცენტულად. მიუხედავად ისა, რომ თქვენ ქალბატონი ხართ, მაინც მიუთითეთ ასაკიო და ასაკს თავთითებენ, რომ სამივე კატეგორიიდან ყავდა თითო-თითო მომხმარებელი, მათი ადგილსამყოფელი, ანუ ორი თბილისია, ერთი დასავლეთ საქართველოში, აღმოსავლეთ საქართველოს საერთოდ არ არის, ხმები თანაბრად გაიყო, რამდენად ხშირად სტუმრობენ ნიკორას სუპერმარკეტს, ანუ აქ არჩეულია რამდენჯერმე და ასე შემდეგ. ხსმენიათ თორე ნიკორას სუპერმარკეტი ყოველდღიურად ფასდაკლებების აქციებზე, ყოველთვიურ ფასდაკლების აქციებზე და ორსმენია და
ერთ არსმენია და რაზე უნდა რეალურად ფასდაკლებები. ანუ აბსოლუტურად როგორ იგებენ ინფორმაციას, აი ხედავთ მონიშნულია და ასევე რას სახის პროდუქციაზე უნდათ ფასდაკლება ჩამოწერილია. 100% შეიძლება და 50 ლარიან სასაჩუქრე ბარათ. თუ ჩვენ გვინდა ინდივიდუალურად ფორმის ნახვა, მაშინ გადავდივართ ინდივიდუალურ ფორმაზე და ვნახულობთ თითოულმა კონკრეტულად რა შეავსო. Next it გადავალთ და ვბეჭდავთ ან წავშვით რომელიმე პასუხს. თუმცა პასუხები შესაძლებელია გატანილი იქნეს Excel-ის ფაილში. მიუთითოთ რომ დავუშვათ პასუხებია ეს კითხვის. დავუშვათ და მისცეთ create. დაელოდებით და უკვე Excel-ის ფორმატი, ანუ Google Sheet-ი, ასე ვთქვათ, გაიხსნება, სადაც მოცემულია თვითოულმა მომხმარებელმა რომელ საათზე შეავსო, რა მიიღო პასუხად და ასე შემდეგ. ასევე გეტყვით, რომ ეს ფორმა გაზიარებადია, რასაკვირველია, თუმცა სეტინგები აქვს, სადაც არის კავკასიის უნივერსიტეტის მომხმარებლების, ანუ შეზღუდვა, ანუ required sign-ი, ანუ ეს არის აუცილებელი, რომ შევიდნენ კავკასიის უნივერსიტეტით, ისე ვერ ნახავს ვერავინ, თორე და ის უნდა გაუთიშოთ. შეგიძლიათ ჩავთოთ, რომ ერთი პასუხი იყოს აუცილებლად, ანუ ლიმიტირებული პასუხი. თუ კავკასიის უნივერსიტეტს ჩავთოთ, ასევე შეგიძლიათ მისცეთ, რომ user-იც დაიმახსოვროს, ანუ ვინ რა შეავსო, ესეც დაიმახსოვროთ და თუ პასუხი აუცილებელია, მაშინ ეს იყოს ყოველთვის, ანუ სავალდებულო, ანუ ყველასათვის. თუ კავკასიის უნივერსიტეტის მომხმარებელი ავსებს, ყოველ ყველა კითხვა იყოს სავალდებულო, ან მარტო იმ შემთხვევაში თუ ის სავალდებულოა. შემდეგ ესე იგი არის presentation-ი, ანუ progress bar-ი აჩვენოს თუ არა სხვებს, რომ რამდენად წარაფად ავსებენ, ასე ვთქვათ, ამ კითხვებს. და ნუ მივცეთ save-ი. ასევე აქვე გაჩვენებთ გაზიარების პროცესს. რა თქმა უნდა, აქ არის get profile link-ი. ან script-ი იმისთვის, რომ თქვენ საიზე ჩაიმპორტოთ ეს კითხვარი. და მოდით ნახოთ გაზიარება. Send-ი. და სად ვაზიარებთ? ვის უგზავნით? ადრესატები: G და თუკიშვილი პირობითად. ან ისევ ნიკორა, ნახეთ, ისევ და კლავ სამი ადამიანი ამოვარდა და მათ შორის G და თუკიშვილიც. Subject-ი არის, გთხოვთ შევსოთ ფორმა. და message-ით შეგიძლია დაუწეროთ ველით თქვენს პასუხებს და გაზიაროთ. ჩვენ ახლა გადავიდეთ ჩემ mail-ში. აი როგორც ხედავთ, აქციები და ასორტიმენტი გამიზიარეს, open sharing-ი, ხსნი ფორმას. ანუ ეს სხვა ფორმა, ეს როგორც ჩანს ძველია, ერთი დავალოდოთ. აი აქ არის. აი ეს კითხვარი. Fill out for me. და აი როგორც ხედავთ, გაიხსნა ფორმა. კვლავ ვავსებთ რაღაც პასუხებს. რამდენიმე პასუხი შემოვხაზოთ აქაც. მივცეთ შემდეგ. Ну ის დავუშვათ არა, აქ დავუშვათ არა, next-ი. Next-ი. შემდეგ submit-ი, იმიტომ რომ მეტი კითხვა აღარ არის. Send my copy message-ი შეგელოთ გაგიგზავნოთ და დავაბრუნდეთ, აი უკვე 4 პასუხია. და ჩვენ ხედავთ უკვე 4-ვე პასუხის საერთო summary-ს, ანუ საერთო შეფასებას და აი ჩანს რომ ვინ შეავსო, გიორგი დათუკიშვილმა შეავსო და waiting-ში ვართ კიდევ აი ამ სამ ადამიანზე, რომ მათ ჯერ ეს არ შეუსვიათ. Send email reminder-ი, ანუ თუ დიდი ხანი არ შეავსობენ, კიდე reminder-ით შეგიძლიათ მათ გაუგზავნოთ. სულ ეს იყო, ვფიქრობ, ძალიან საინტერესო თემა. გისურვებთ წარმატებებს თქვენს მიერ ჩატარებულ კითხვარებში. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა ერთგულებისთვის. ნიკორა.